მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა ზღვარი. Დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარია ექიმი ვოიტა თერაპევტი, სპორტული მედიცინის სპეციალისტი ქალბატონი ეკა ყურაშვილი. Გამარჯობა ეკა. გამარჯობათ, მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. მოგესალმებით და მადლობა მობრძანებისთვის. Დღევანდელი ჩვენი საუბრის თემა შეეხება ზოგადად რეაბილიტაციას და ერთ-ერთ მიმართულებას ვოიტა თერაპიასაც, მათ შორის, რომლის ასე ვთქვათ, შემომტანი საქართველოში ერთ-ერთი თქვენც ხართ, მე რამდენადაც ვიცი. Და პირადად ჩემი პატივისცემა მინდა დავაფიქსირო და მე ვიცი თქვენი მუშაობის შედეგები. Მე ვიცი ბავშვები, რომლებიც თავი ქონდათ გადავარდნილი, ვერ ინძრეოდნენ, დღეს დადიან, ფუნქციონირებენ საკმაოდ კარგად, დარბიან კიდევაც და ეს ხდება პროცესში. Და ეს არის ის რეალობა, რომელსაც თვალი უნდა გაუსწოროთ და ნამდვილად მძიმე დიაგნოზიანი ბავშვები მოდიან თქვენთან, რომელთაც ზოგ შემთხვევაში ხელიც აქვს მშობელს შექმნეული, ფიქრობს, რომ ამას აღარაფერი არ ეშველება, მაგრამ სასწაულები ხდება. Და ამის მომსწრემეც ვარ და პირველ რიგში მადლობა თქვენ და მადლობა მობრძანებისთვის. Მოდით ახლა ვისაუბროთ ზოგადად სანამ რეაბილიტაცია შევეხებოდეთ, რა არის ეს, ვინ იყო ვოიტა, რა თერაპია ეს და რას გვასწავლის ის? ვაცლავ ვოიტა იყო ჩეხი წარმოშობის, გერმანიაში ემიგრირებული ნევროლოგი. Машина არ იყო ეს დიფერენცირებული ბავშვთა და დიდების, იყო ორივე დიდების და ბავშვთა ნევროლოგი, რომელმაც შეიმუშავა, ჩამოაყალიბა და 20 წლის განმავლობაში დადო კვლევებით ეს როგორც ნეირორეაბილიტაცია. Ის მუშაობდა ჩეხეთში ერთ-ერთ განყოფილების უფროსად, ცერებრალურ დამბლიან ბავშვებთან ქონდა ძირითადად ნევროლოგიის განყოფილების უფროსი იყო და ასეთ ბავშვებთან და ცდილობდა რომ რაღაც გზები მოეძებნა და ხან ავარჯიშებდა, ხან სხვადასხვა პოზიციებს უცვლიდა და აი იქ აღმოაჩინა, რომ ადამიანის სხეულზე არსებობს ზონები და ეს არის ფიზიოლოგიური ზონები, რომელზე ზემოქმედების შედეგად ტაქტილური გაღიზიანებით თავის ტვინში მიემართება იმპულსი და დაღმავალი გზით აი ამ ბავშვს, ამ ადამიანს შეუძლია ფიზიოლოგიური მოძრაობის განხორციელება. Და სწორედ ეს დაედო საფუძვლად ამ თერაპიას და 20 წლის აი მკვლევების შემდეგ ვაცლავ ვოიტამ ჩამოაყალიბა და 1970 წლიდან როგორც ნეირორეაბილიტაცია მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში გამოიყენება. საქართველოში 2005 წელს ქალბატონი ეკა და მაკა ხაჭაპურიძის თაოსნობით მოიწვიეს გერმანელი სპეციალისტები და მეც და სხვა სპეციალისტებმა შევძელით აი ვოიტა თერაპიის საფუძვლების შესწავლა. Da, 2005 წლის შემდეგ მხოლოდ რამდენიმე წელი სამწუხაროდ იფუნქციონირა მაშინ კლინიკამ, სადაც მხოლოდ ვოიტა თერაპია და ასევე სხვა მულტიდისციპლინური ჯგუფი მუშაობდა. Სამწუხაროდ დაიკეტა, მაგრამ მე გადავწყვიტე, რომ გამეგზელებინა ეს საქმე მთელი ენთუზიაზმით, რადგან მქონდა უცხოელებთან ესეთი დისტანციური ინტერნეტით შეხება. Da, რა ვიცი, ვაგრძელებ და წარმატებითაც მევთვლი, რადგან მაქვს შედეგები, საკმაოდ დიდი მასალა, როგორც ვიდეო, როგორც ფოტო მასალა. Და ეს თერაპია უბრალოდ სპეციფიური სამუშაოა, საკეთებელია, განსაკუთრებული ესეთი მიდგომა და ცოდნა სჭირდება. Ამიტომაც ესე ფართო გავრცელება, როგორც რეაბილიტაციაში შეიძლება, ვთქვათ, ზოგიერთ სპეციალისტს ეს მიდგომა არ მოსწონდეს. Ხშირად ყველაზე დიდი პრეტენზია, რაც მშობლებს აქვთ ახალ სპეციალისტებს, ეს არის, რომ ბავშვი ვარჯიშის დროს აი პროცესში ზოგი ტირი, ზოგი წუწუნებს, მაგრამ ნუ ამასაც თავის მიზეზი აქვს და ვისაც თქვათ ვრცელად აინტერესებს, შეუძლია პირდაპირ ცენტრშიც მობრძანდეს, ან უფრო დაწვრილებით წაიკითხოს სხვადასხვა წყაროებში, რომელიც ინტერნეტშია მოცემული. Ზოგადად ეს რეაბილიტაცია სიტყვა მოიცავს სხვადასხვა აღდგენას, სხვადასხვა დაზიანებების დროს და დღეს ძალიან მოდურად ასე ვთქვათ წამოვიდა და საჭიროება მოითხოვა, რომ ყველა ქირურგიული თუ ტრავმატოლოგიური პრობლემების შემდეგ ხდება რეაბილიტაცია, ასევე გულის პრობლემების დროს, როგორც ნევროლოგიური პრობლემების დროს, ასევე სხვადასხვა დაავადებების შემდეგ, ინსულტების და რა თქმა უნდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი და ეს რეაბილიტაცია მსოფლიოში ყველა ქვეყანაში ძალიან კარგი შედეგები აქვს და საჭიროა. Და ამისა და გამო, მაგრამ ვოიტა თერაპია და საერთოდ ბავშვთა ნევროლოგია ცალკე თემა და ამოუწურავი და შეუსწავლელი, დღესაც მე თუ მკითხავთ ჩემი აზრით, უბრალოდ ვოიტა თერაპიის ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრიორიტეტი, რასაც მე ვთვლი და ჩემა პრაქტიკამ, ნუ 17 წელია უკვე ვოიტა თერაპევტი ვარ და
aman damanaha es aris rom rat sheleba adre asakshi aghmovachinot es problema da gansakutrebit mashi rotsa bavshs ak uko riskis jgupi es ikneba pre tu postnataluri mdgomareoba anu mutslatqobnis periodchi sheleba mshobiarobis dros ganvitardes raime svadasva problema an mshobiarobis shemdgom da zalyan khshirat magalitat tavsen kidev rom ai bilirubinis problemeba sheleba gamoizvios shemdgem diskineziuri problemebi da ai rat sheleba adre aghmovachinot da vtkva tu შეიძლება რომ თქვათ ახალ შობილს არ გაუკეთდეს თქვათ სხვა ვარჯიში სხვა რეაბილიტაციური ღონისძიებები აი ვოიტა თერაპია შეიძლება ეს არის ამის პრიორიტეტი რადგანაც შეიძლება იყოს სუნთქვის უკმარისობა პაციენტთან წოვის რეფლექსი არ იყოს სუნთქვის რეფლექსი იყოს დაქვეითებული და ეს თანდაყოლილი რეფლექსები იყოს შემცირებული ან იყოს თუნდაც აპარატზე მართვით სუნთქვაზე ასე ვთქვათ მაგ დროს შეიძლება ვოიტა თერაპიის გაკეთება უბრალოდ ჩვენთან ეს პრეცედენტი არ არის უცხოეთში მე ყოველსამთვეში ერთხელ მიწევს ვოიტას ასოციაციაში სიარული გერმანიაში და იქ ჩემს თვალწინ გადადიან თერაპევტები სამშობიაროში და როცა ბავშვს ესაჭიროება და აქვს სხვადასხვა ახალშობილობის რისკის ჯგუფის ბავშვები არიან უკეთდება ვოიტა თერაპია რომელმაც შეიძლება სუნთქვა ყლაპვა წოვა შეიძლება კი არა პრინციპში ჩავთვალოთ რომ ეს გაუმჯობესოს და იქ აი ამ მიმართულებით მუშაობენ და ჩემი სურვილიც არის რომ რაც შეიძლება ბევრ ახალშობილს რომელსაც შეიძლება შემდეგან უვითარდეს სხვადასხვა პრობლემები აი იქვე ახალშობილობის პერიოდში აი თავიდანვე პრევენციის მიზნით ჩაუტარდეს ვოიტა თერაპია. დიდი მადლობა. სხვა შეიძლება ეკახა თქვენ რო საუბრობდით აი ის რაც ბძანეთ ეს რასაც ვოიტა ამბობს იგივე რომ ადზონები არის ხელზე მართლაც ხელზე ორიენტირებული ფსიქოთერაპია არსებობს და ხელს ახსოვს ყველაფერი ხელს აქვს თავისი მეხსიერება ცხელს აქ ზონები, სადაც ხდება ფიქსაცია ამა თუ იმ ემოციის, გამოცდილების. აი ზოგჯერ არის, რომ ქუჩაში, რაღაც ქუჩაზე გეწყება გულისცემის აჩქარება, ან რაღაცა შეკუმშვა, ან შეკრთომა და შესაძლებელია ვერც გაიხსენო, მაგრამ რაღაცა მოხდა, ოდესღაც აქ და ეს ხელს ახსოვს. და ასევე ზუსტად ეს უკუსვლა იმპულსის. Ანუ როგორც ვიცი თავის ტვინიდან მოდის იმპულსი, მე რო ხელი გავამოძრავო, ბრძანებას იძლევა ტვინი, ხო? მაგრამ მე ეს თუ არ ხდება, მაშინ ხელზე არის ის ადგილები და საშუალება, რომ უკან წავიდეს იმპულსი და შეიკრას წრედი. ეს ნამდვილად ეს მე მგონი ამას ექიმობა და ფიზიოლოგიობაც არ ჭირდება იმდენად კავშირში ერთმანეთში. Თუმცა შეიძლება ვიღაცას გაუკურდეს ეს როგორ შეიძლება მოხდეს. იმიტომ ახლა ცნობილია რომ შეიძლება ადამიანს მოჭრილი ფეხი ტკიოდეს. კი. ტკიოდეს ის ადგილი რომელიც არ აქვს საერთოდ და საიდან ხო? ესე იგი ტვინში არის ეს ადგილი და შესაძლებელია მასთან კონტაქტის დამყარება სწორედ სხეულით. პირველ რიგში ცით მაინტერესებს ეს რა ზონებია, რაზეა საუბარი, სად ხდება უფრო მუშაობა. ძირითადად თქვენ ბძანეთ ცერებრალური დამბლის შემთხვევაში. არა, არა მარტო. არა მარტო, ხო? აი ეს რა დიაგნოზებია და რა ზონებია ეს და რას აქტიურებს? პირველ რიგში ის რომ წეღან ცოტა გადავედი საუბრიდან რომ ეს არის ცხრა ძირითადი ზონა. არის ასევე დამხმარე ზონები და ამ ზონებზე შეხების შედეგად თავის ტვინში მიემართება იმპულსი და როგორც ვიცით რომ ყველაფერს ჩვენ სხეულს განაგებს თავის ტვინი, თავის ტვინის ქერქი და ყველაფერი ხდება ჩვენი თავის ტვინით, ასე რომ იქიდან წამოსული იმპულსი მიდის იმ კუნთებისკენ რომლის ფუნქციონირებაც უნდა განახორციელოს იმ წუთას თქვათ გადაბრუნების ხოხვის დროს და ამით სხეული უკვე სწავლობს აი ამ ვოიტა თერაპიის მიმდინარეობაში, აი ამ პროცესში, რასაც ვარჯიშს ვეძახით, ანუ იგივე ვოიტა თერაპიას. აი ამ დროს სხეული განახორციელებს წინამიმართულებით გადანაცვლებას. ანუ ყოველთვის როცა თავის ტვინიდან მოდის იმპულსი და იკუმშება კუნთები, ყოველთვის რაღაც მოძრაობას ანხორციელებს სხეული. ეს გამიზნულია და ვიცით, ვთქვათ, ამ ზონების კომბინაციით ვღებულობთ სხვადასხვა პოზიციებს, რომლის შემდეგაც ბავშვი აკეთებს, ვთქვათ, ან ჯდომას, ან გადაბრუნებას, ან ხოხვას, ან წამოდგომას. და რა თქმა უნდა, აი ამ ზონებზე ხშირი ზემოქმედების შედეგად რატომაც არის ტილოვანი უკაცრავად. იცით რა, უფრო სწორად წერტილიც არ არის, უფრო ზონას უწოდებდა ვაცლავ ვოიტა, რადგანაც ეს არის ჩვენ სხეულზე არსებული ზონები და ყოველთვის ამბობდა, რომ მე თუ არა, ვიღაცა აუცილებლად აღმოაჩენდა ამას, იმიტომ რომ ეს ჩვენია და ჩვენ გვაქვს.
Da, amit ăsta e upro meti, ai წარმოიდგინე შეიძლება თითით შევეხოთ, შეიძლება ამით შევეხოთ, შეიძლება ამით უფრო მეტი, ამიტომ რომ წერტილოვანი როგორც აღმოსავლური მედიცინა არა, ცოტა განსხვავებული, რადგან ეს მის მიერ აღმოჩენილი ზონებია. Da, ეს არის ჩვენ სხეულზე და ამის შეხების შედეგად ხორციელდება ფიზიოლოგიური მოძრაობები, რომლებიც თქვა სხვადასხვა დაზიანებების დროს იმ ეტაპზე შეფერხებული აქვს ამა თუ იმ ადამიანს თუ პაციენტს. Სწორედ ეს არის საფუძველი, რომ თავის ტვინი ანხორციელებინებს სხეულს თავისი ნების გარეშე, მაგრამ თავის ტვინის ბრძანებით, აი ამ სწორ ფიზიოლოგიურ მოძრაობას. Და ამით ხდება სულ ერთია ეს სხვადასხვა დაავადებების დროს, ის მნიშვნელობა არ აქვს, როცა არის შეფერხებული, თქვა, მოტორული მოძრაობა. Მაგრამაც ვოიტას შემთხვევაში ეს არის სისტემატიური კეთების შედეგად უღებლობთ. Როგორც ვარჯიში წარმოიდგინეთ, აი ტრეინინგი, ასე ვთქვათ, აი სულ ვარჯიში რო არის, მე უკვე აკეთებს. Აი ამ დღეში რამდენჯერმე კეთდება ვოიტა თერაპია და ეს განსხვავდება სწორედ სხვა რეაბილიტაციური ღონისძიებებისგან ამითაც, იმიტომ რომ 2-3 საათის განმავლობაში შეუძლია თავის ტვინისგან წამოსული ეს იმპულსი მთელს სხეულში იყოს შენარჩუნებული 2-3 საათის განმავლობაში და თუ არის დაჭიმულობა 2-3 საათის განმავლობაში შედარებით არის ფიზიოლოგიური მოძრაობები და დაჭიმულობა შემცირებულია თუ დუნე მდგომარეობა ამ შემთხვევაში ნორმისკენ ანუ ფიზიოლოგიურისკენ არის მიმართული ეს მდგომარეობა. Სწორედაც ამიტომ რამდენჯერმე კეთდება და შედეგი დამოკიდებულია ყოველთვის ვოიტას თერაპიის მოთხოვნებზე. Ხშირად არის რომ აი არ თქვა შეიძლება თქვან არ გვაქვს შედეგი, რა თქმა უნდა, ეხლა ყველას 100%-ით შეიძლება არ იყოს შედეგი, მაგრამ უმრავლეს შემთხვევაში დამოკიდებულია ამ თერაპიის ხარისხზე, ამ თერაპიის ინტენსივობაზე, კეთების და იმ მოთხოვნებზე, რასაც ითხოვს. იმიტომ ცოტა ისეთი მოთხოვნი ხუმრობენ ხოლმე, ხშირად თუ თქვათ ფაშისტური თერაპიაო, მაგრამ აი ცოტა მოთხოვ ისეთი ჩარჩოებში ზის, ასე თუ არ გავაკეთებთ ეს ასე არ არის. Მაგრამ ნუ თავისი მოთხოვნილების მიხედვით შედეგიც ამით იდება და რა თქმა უნდა თავის ტვინი განაგებს ყველაფერს და ცერებრალური დამბლის გარდა რა თქმა უნდა პირველ რიგში გამოიყენება რისკის ჯგუფის ბავშვებისთვის, ვისაც აქვს ვთქვათ მშობიარობის ბამდე ამ მშობიარობის შემდგომის სხვადასხვა თავის ტვინის თუ ცენტრალური ნერვული სისტემის ან პერიფერიული ნერვული სისტემის დაზიანება თუ არის სხვადასხვა შეიძლება სხვადასხვა ინფექციების შემდგომ განვითარებული ვთქვათ ფილტვების სხვადასხვა პრობლემები ასევე იშვიათი დაავადებების დროს რომელსაც თან ახლავს ძალიან ხშირი ამ ბოლო დროს და სტატისტიკურმა მონაცემებმა ძალიან მოიმატა იშვიათი დაავადებების, რომლის შედეგადაც არის მოტორული თუ ფსიქომოტორული განვითარების შეფერხება, ყველანაირი ტრამვების შემდგომ, ინსულტის შემდგომ დიდებში, ასევე პარკინსონის დაავადების დროს და გაფანტული სკლეროზის დროს. ეს დიდებში ფართოდ გამოიყენება საზღვარგარეთ. რა თქმა უნდა, ეპილეფსიის შემთხვევაში პრობლემა არ არის, უნდა იყოს ეპილეფსია კუპირებული. სასურველია რომ კუპირებული იყოს და ხშირად დადიან ბავშვები რა თქმა უნდა, ვინც არის ვთქვა პრეპარატს ღებულობს. ახლა მწვავეს დროს როცა არის ვთქვა მწვავე შეტევები, იმ წუთა სასურველი არ არის თორე. არის ბავშვები, ვისაც მცირე აბსანსი შეიძლება კონდეს ვთქვა ვარჯიშის დროს, მაგრამ ეს ესეთი საგანგაშოა. ისეთი ზოგჯერ არის ხოლმე რაღაცა განაჩენივით არის იგივე და ლეიკომალაციები არის თავის ტვინში, არის რაღაც ადგილები, რომლითაც უკვე შეიძლება ვთქვათ, რომ გარკვეული პრობლემები ექნება ამ ადამიანს, რომ გაიზრდება და ეს პრობლემები ესე მარტივად არ ლაგდება, მაგრამ მინიმუმამდე რო დაყვანილი იქნას ეს ვთქვათ პრობლემა და მინიმუმამდე იყოს დაყვანილი ეს დაავადება თვითონ და რამდენად შეძლებს ადამიანის სოციალიზაციას, იგივე ურთიერთობებს, ხა ზოგისთვის არის მხოლოდ მოტორული, ზოგისთვის არის ასევე შეიძლება კოგნიტური პროცესებით შენელებული, აი იქ არ ვიცი რას აკეთებს ვოიტა ამ შემთხვევაში, მე რამდენადაც ვიცი და მგონია ალბათ უფრო მოტორულ აქტივობას ეხება, ხომ? არა, ვოიტა თერაპია ეხება როგორც ფსიქომოტორული განვითარების შეფერხების მქონე ბავშვები და ახალშობილები, ეს არის გონებრივი განვითარება, ეს არის მოტორული განვითარება, ყველა სფერო, რასაც ტვინი განაგებს, ეს არის სენსორიკა, მოტორიკა, ფსიქიკა და ვეგეტატიკა. პირველ რიგში ვოიტა თერაპიის დროს გულის მუშაობა იწყება, აქტივაცია და შემდეგ ყველაფერი. წარმოიდგინეთ, რასაც ტვინი უბრალოდ
mart o voită terapie, că mereu gustului, rasat vhedă o practică, și ratkma unda zalian cargia, magram kvela peri voită stanerta, ce unda gamovic enot. Schwada schwa multidisciplinar, ocupațiuri terapie, gantarbi specialist, psihologi, schwada schwa reabilitație urgonistie, bebi, ubrautari, mholo dragat, gans, schwabe baro, ce tu cata ispasti uran, taci imul baușep, tu cata vitho, tropexi, ardava enot, dragat, etap zeika, dragat, asa camde. Imitoro are șanse roi knep tavisit tamouk ideblat șezlos imitom rovaclavoit ambobda rom ikne funkciurat kuntma imushaus da tviton funkciurat șezlos tsudat defekturat magram tamouk ideblat ragatsis gaketeba an khelis modraoba an jdoma ogont tviton tamouk ideblat amito marto volita terapia gansazrul asakamde ratkma unda zalyan chulobi da zalyan patara sakshi Marto, Argia, da, Guadzile, Salian, Arkshete, care este mimic, schva, video masal, da, schva, paciente, biase, da, ce mi Marto, Ertia, da, mi-a zis, tu ești Salian, peuri pacienti, ca o sromelic, ma ședzlo, da, a ketea gada sa hedi dane, ha merogorc, echi mi ubralot, ha șobel sama sa arvet, cu imagram, ce mi gada sa hedi dane, mi-a zis, ro, uita, terapie, care și ei sama sa ședzle, da, tum țara, Ratkma unda marto voita terapia ara, da qvela is damkhvare sašualebebi da reabilitatsii urgonistsebebi rats ki arsebobs. Ogond ertadert-i merazets vtkvat makis pretenzia kera uprosorat qoveltvis qvela sferoshi, sadats ki reabilitatsia chatardeba, svadasva mimartulebit ara marto voita qvela unda aketos profesionalma, ratkma unda da Sota cam o opte este transmisro, voita terapia, vațla voita ambov, dar o șenela pare că bi ambau și scheuls. Voita asta ce mi-i pirueli pedagogic, Dorita Opșnaiteri, romelic ambov, dar o titko se sau brebi, roca voita sa ca te pavarđi și pe sara rimarto, ai se ca uke tu avarđi și o ati roda gaușu, ai titko sta meț holotis, roca contact, roca mi am as vac, etem, coltu ce mi tu ini mobilize bulieru, aba, e ha șem de gata prunde, șem de gata, o să șem șegidzile, șem ședzile, tam hmam a glat sveu, ne bides, ai citra, es psihologi uri moment, roca bauș sa act central urinerului sistem, istu dat peripeuri, istu dat ara, da zi, ne vom agram, ari didi, da, ac spank, istu nis da avade, ba, tundat insulti, ara, nici nu ba, șem rogor terapeuti, rogor sadamiani, romelic mas fizicura, tehmare, bișeni, psihologi, psihologiuri momentitats me asem vtuli rom es tu ar ari chartuli shedegi amit ideba omas robotic gauketebs albat kho dia amitomats gavskvaldeba albat roboti veras dros veri kneba eseti fizioterapeuti da ჩემი გადასახედიდან ეს მუშაობს, იმიტომ რომ წლების აი ამ შეხედულებებმა და რომ იქაც ვიკითხე ეხლანდელ ამ წუთას რომ მუშაობენ ეს ვოიტა თერაპევტები, ძველები უფრო ცოტა სხვანაირები იყვნენ მკაცრები, მაგრამ ამასაც მაინც თვლიდნენ და ეხლაც რა თქმა უნდა, უნდა შეაყვარო ბავშვს ვოიტა თერაპია. Îmi tot așa შეიძლება იწოწონოს იტიროს, რომ გადმოსო მერე გიცინის გიღიმის და რაღაცა ბედნიერია და Tu მისცემ საშუალებას სხვადასხვა პაციენტს რომ შეძლოს ხელით სათამაშოს აღება, იყოს ბედნიერი, თავის ხელით შეჭამოს, დაჯდეს და ფეხზე წამოდგეს. Ამაზე დიდი ბედნიერება ჩემ სფეროში არ არის. Ეხა, რამოდენიმე კითხვა მაქვს ესეთი ჩემი აზრით მნიშვნელოვანი და პირველი არის ესეთი რომ როგორ რა საკიდან შეიძლება მშობელი მიხვდეს, იცით რა, მშობელი ზოგჯერ ყველაზე გვიან ხვდება, ძალიან უცნაურია მისი თქმა, მაგრამ რაღაცებს ვერ ამჩნევენ, რაღაცა შენელებული გონიათ, იგივე სპასტიკას ხო, როცა დაჭიმულობა არის, თუ არ აქვს კიდე რაღაცა განათლება ან გამოცდილება, მანამდე შეიძლება სხვა შვილი არ ყოლია, შეიძლება ვერც მიხვდეს, აი რას უნდა დააკვირდეს და რა არის ხოლმე ისეთი ან საგანგაშო ან მნიშვნელოვანი რომ მიაკითხო სპეციალისტს, იგი ნევროლოგს რომ ვთქვათ, ხომ რა ამბავს რაიმე დარღვევა. პირველ რიგში ჩემი სუბიექტური აზრია, რომ აი ახალშობილებს, რომლებთაც ძალიან მძიმე მშობიარობა გამოიარეს, რომელთაც აქვთ დამძიმებული რისკის ჯგუფის მომავალი რისკის ცერებრალური თუ პერიფერიული დარღვევების არსებობისა, თვითონ ექიმებმა, აი ნეონატოლოგებმა თუნდაც pediatre, mai ძალიან პატარა ასაკში კი არ უთხრან რომ თქვა თქვენ შულს ექნება სერიოზული პრობლემა. Აი რაღაცა
Urat sagebi, ki tseria kholme, qoveltvis formaasshi tsu tseria, tro ai, vtkat miaqitxet neurologs, miaqitxet pediatrs, magram minishneba ai pro ise subukat ragats psikhologiurat upro ise dandobis mkhriv, ro tu eseti mdzimia da bavshi vtkat sami tu ikneba martvits suntkvaze da amas aks tundats leigomalatsia, tundats hipoksiuri mdgomareba, tundats tavis tunshi khonda svadasva kharisqis sisqlis chaktsavebi. Იქნებ უმჯობესი იყოს, რომ თქვა მეტად მივაქციოთ მოტორულად, თქვა 3 თვის, 5 თვის, 6 თვის, ახლა ჩვენთან არ არის ეს კან წესი, თორემ ვოიტა თერაპიის ვოიტა დიაგნოსტიკა სასურველი იქნება, რომ ჩაუტარდეს სწორედ ასეთ ბავშვებს პატარა ასაკში. Da, voi terapias aku tavis schemebi, tavis refleksebi, romtači. Diaq, diaq, dghenat baushebs 7 tvis shemtkhovashi. Eseni ania riskis jgupis baushebi, tumtsaga ara qvela kham shobas aregonos ro. Da, shoblebi maints unda quratsagebi unda iqos, ras aketebs. Da zalyan bevri informatsia internetshi tsignebi, ras unda aketebde 3 tvis, 5 tvis, 7 tvis. Magram khshira deda intuitsiurat gznobs amas, magram arunda ro daijeros. Arunda ro daijeros. Ეს ცალკე თემა. Ამის მიმღებლობა დარწმუნებული ვარ და ვიცი რომ რთულია და მეც ვეხმარები ხოლმე რომ როგორმე არატრაგიკულად უნდა მივიღოთ. უცხოეთში ესე არ არის ჩვენთან სამწუხაროდ ეხა შეიძლება ჩვენ მეტი ემოციურები ვართ, მაგრამ არავინ არ თქვას რომ იქ შვილი არ უყვართ ან იქ ნაკლებად ნერვიულობენ. Უბრალოდ ექიმებიც, თერაპევტებიც, მშობლებიც, ოჯახებიც ჩვენ გვერდზე უნდა დაუდგეთ. Da, პირველ რიგში დედას ძალიან უჭირს დარწმუნებული ვარ და დედისთვის და ეხლა ძალიან კარგი ახალგაზრდები მოდიან მამებიც ისე გვერდზე უდგანან ამ დედებს რაღაც თავისებურად აი ოიტასაც ვასწავლე ხოლმე მამებიც შეიძლება დაკეთებენ. Ესე ჩემ მეორე კითხვა მაგაში მდგომარეობს თქვენი კონტაქტი მშობლებთან რაში მდგომარეობს რასასწავლეთ რა კომუნიკაცია მშობლებს ყოველთვის არის რომ პირველ რიგში რაც როგორც პროფესიონალურად ვითხოვ რომ ოიტა თერაპია სახში ისწავლონ რადგანაც რამდენჯერმე გასაკეთებლად ძალიან რთულია ცენტრში მოცვლა და რომ ისწავლოს დედამ ან მამამ და სახში ბავშვს გაუკეთოს რამდენჯერმე და ვოიტა თერაპიასთან ერთად თქვა სხვა შემოიკრიბონ სხვა სპეციალისტები რომლებიც დაეხმარება მათ შვილს რადგანაც ახლა კიდევ გამოვყოფ რომ რადგანაც ვაცლავ ვოიტამ ცერებრალური დამბლის ბავშვებისთვის ის შემთხვევაში აღმოაჩინა მაგრამ ცერებრალური დამბლა ხო არ არის ეს ერთი დაავადება ეს არის კრებითი სიტყვა და ბევრი დაავადება შედის და მართვა უნდა თუმცა ხა ძალიან ბევრი ცერებრალური დამბლის მქონე პაციენტი დადის, ცხოვრობს, ოჯახი ყავს ჩვეულებრივად. Რა თქმა უნდა და აზროვნებს და ძალიან ეს არ არის თქვათ ვიღაცისთვის განაჩენი, თუმცა ხა არის მდგომარეობა, როცა თქვათ უკვე ძალიან სერიოზული დაზიანებაა თავისთვის. როდესაც ყველა მიმართულებით არის დაზიანება. როცა ყველა მიმართულებით იქ სამწუხაროდ რა ვიცი, სასწაულები უფალს შეუძლია, მე მშობლებს ასე ვეტყვი ხოლმე. ვოიტა თერაპია არის რეაბილიტაცია, მოდი ეს გავაკეთოთ, ეს გავაკეთოთ, თქვენ გვერდზე დაუდეგით ერთმანეთს. ხშირად ხუმრობ ხოლმე, რომ ძალიან ბრაზობ ხოლმე, ხან დედამთილი ძალს აბრალებს, ჩუმჩუმად მეკითხები ან ხან სიდედრი იმას, ხშირად არის ხოლმე ეს მშობლებთან, აი დედები ცალკე მოდიან ის რაღაც, მაგრამ მე ვთვლი, რომ როცა ყველას უნდა დედას, მამას, ბებიას, ბაბუას ეს ბავშვი რო იყოს კარგად, აი ეს პოზიტივი, აი სულ ვეუბნები რომ მოვინდომოთ, აი წარმოვიდგინოთ, უფალს ვთხოვოთ, პირველ რიგში რა თქმა უნდა უფლისნებაა ყველაფერი მაინც ასე ვფიქრობ, იმიტომ რომ ვეტყვი ხოლმე რომ მე ერთი ვოიტა თერაპევტი ვარ, მაგრამ უფალს სასწაულები შეუძლია და ჩემს პრაქტიკაში რამდენიმე პაციენტი მყოლია, რომელსაც ნამდვილად მე თვითონაც რომ არ ველოდებოდი და დღეს ფეხზე დადიან და აი გვერდიდა რომ შევხედავ, ეხლა აღიარებს ხოლმე მშობელი რომ ისე მართლა იცი და აი ამაზე დიდი ბედნიერება არაფერი არ არის, მაგრამ მე მჯერა რომ ხანდახან აი თვითონ ყველამ თუ მოინდომა და დედის აი როგორ გითხრათ, დედის და მამის და ოჯახის აი ბევრი ადამიანის თანადგომას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და შედეგიც ბევრად ბევრად უკეთესია. დახმარებას ეხლა მარტო მატერიალური ხომ არ არის, ან მოიყვანოს აი ყველანაირად როგორც შეიძლება რომ თანადგომა. სხვა შორისაა ხა რო გისმენთ მაგაშია თქვენი ძალა უფალს რო ახსენებთ, იმიტომ რომ მართლაც ბევრი ყოფილა ესეთ შემთხვევა შეიძლება იგივე თავის ტვინის გააზრებით რა დაზიანებები აქვს ეს ადამიანი არა თუ დადიოდეს ან ლაპარაკობდეს საერთოდ ცოცხალი არ უნდა იყოს და შემდგომში შესაძა ისეთი კომპენსატორული მექანიზმების
irtveba da es unari aqs tavis tvins plastiurobis rom shesazlebelia es adamiani ara tu cocchal mqtare aramet zalyan seriozulot mogvatseobdes kidevats da ki eseti qopila msoflioshi da aris kidet zalyan azrovnebdes kidevats da იგივე რაც შეეხება მოტორიკას, მე ნამდვილად ვიცი თქვენი შედეგები და ამიტომ დიდი ძალიან წარმატებულია ეს და წარმატებულია ჩემი აზრით ალბათ იმიტომ რომ ემოციურად და გულით აკეთებთ ამას და მთლიანად ხარ თამაში ჩაფლული ეს გარეში მგონია რომ რაღაცა არ გამო ამის გარეში ალბათ ექიმობაც არ არსებობს არ არსებობს მე ექიმობას და თან მინდა რომ ვთქვა რომ თითქოს ღმერთმა ამ აი ამას ყოველთვის ყვები ყველა მშობელთან და რაღაცა მშობლებსაც თითქოს ვაძლევ ესეთ ძალას რომ მე მქონდა რაღაც პრობლემა ცხოვრებაში და ტაძარში წავედი მახსოვს დიდ სამებაში ახალ აშენებულიყო ჩამოაბზანეს ღვთისმშობლის ხატი და დაუჯდომელი წავიკითხე რომ რაღაცა ნუ მოკლედ ჩემ ოჯახის წევრს რაღაც სამსახური იქნებდა რაღაც მატერიალურად რაღაცა მოკლედ და რომ რაღაცა იქნებ გზა გამოაჩინო აი მე ესე ვარ ცუდათა ვარ რაღაცა მომეხმარე უფალს ვთხოვდა წარმოიდგინეთ ეს იყო ხუთშაბათი დღე და მეორე შაბათს უკვე ვოიტა თერაპიის ტრეინინგებზე მოვხდი და მე მივხვდი რომ ღმერთმა დამანახა რომ ეკა შენი სადარდებელი ალბათ აი ნახე რა გზა არსებობს და რა უნდა აირჩიო და ძალიან ბევრჯერ უარიც მე რაღაც იყო პრობლემა რომ დაიკეტა მე და აღარ მინდა მიტოვება მინდო და ვითომ იმიტომ რომ ნუ სხვა არ იყო რაღაც სიტუაციები და ფსიქოლოგიურად კი არ მინდოდა არასდროს მიტოვება უბრალოდ აი სოციალური პირობების გამო რაღაც და მე რო ხვდებოდი ხოლმე რო ღმერთმა თითქოს ამ გზაზე ეს არ არის რაღაცა ეს ცოტა საკრალურად უყურებ ბოიტა თერაპიას იმიტომ რომ ტვინი რომელიც არ ჩანს და ჩვენ უფალი ხო გონია პრინციპში მე ესე მგონია ხოლმე რომ აი ჩვენ რაღაცა თავიდან მოდის და არც შეუცნობელია აი ვოიტასაც რო ვიწყებ არ ჩანს არაფერი გვერდიდან რო უყურებ მე რასაკეთებთ თითქოს მხოლოდ ზონას ვიღებ და აი თითქოს რაღაც გასაიდ რაღაც იმედის მომცემი აი ესეც ის დავინახე ამ თერაპიაში და რაღაცა აი ამ ასე უდგები ამ საქმესაც და ყოველს ესე ვეუბნები მშობელსაც რომ აბა თქვენიცით და შენ თუ გინდა და მოგეხმარებია ფსიქოლოგიურად შენ ისწავლე გააკეთე და სასწავლები მართლა საერთოდ ძალისხმევას ყოველთვის აქვს შედეგი როდესაც გულით აკეთებ და ძალიან გინდა აქვს ეკა მე მაინტერესებს აი თქვენ ახსენეთ დასრულები აქ რა შემთხვევებია და ქონიათ ეგეთი შემთხვევა რო თქო 17-18 წლის მოვიდა რაღაც დიაგნოზით ან თქო ავარიის შემდეგ ან დაზიანებების ხერხემლის თუ რა შემთხვევებია რა ამ ეტაპზე სამწუხაროდ მე არ ვმუშაობ იმიტომ რომ ჩვენ მაშინ როცა იყო 17 წლის წინ აი ეს ცენტრი რომელიც ძალიან კარგი იყო მაშინ როცა სპეციალისტები ჩამოდიოდნენ უცხოეთიდან გასასინჯა ძალიან ბევრი აი ესეთი ტრამვის შემდგომი მოყავდათ სამ ვოიტა თერაპია კი კეთდება მაგრამ ჩვენ ახლა ამ ეტაპზე დიდებთან სამწუხაროდ ესე სპეციალისტების ნაკლებობის გამო ვერ მუშაობთ თორემ თვითონ უცხოეთში როცა არის რეაბილიტაციების სხვადასხვა ცენტრები იქ კეთდება უბრალოდ მე პირადად მქონდა აი პარკინსონის დაავადების დროს და ტრამვის შემდგომ რამდენიმე ჩემ მეგობარს და ნუ პარკინსონზე ჩემ მეგობრის დედას რომელსაც მხოლოდ 10 სეანსი ჩაუტარე და დამოუკიდებლად ვერ დადიოდა და მე შეძლო და ნუ ეს იყო ჩემი ესეთი პრაქტიკული უბრალოდ ახლობლურად გავუკეთე ხა კი იყო ბევრჯერ დაურეკიათ უთხოვიათ მაგრამ ფიზიკურად არ არის შესაძლებლობა და ვიმედოვნებ რომ იქნება რომ ცენტრი ცოტა იმედი მაქვს გაფართოვების და ველოდები უფრო მეტს და დიდებთანაც ძალიან ბევრია ისეთ შემთხვევა როდესაც გადის წლები და რაღაცა თითქოს ერთი წადეს მეორე წადეს მესამე წადეს და რა თქმა უნდა ესეთი შედეგი შეიძლება ვერ დაიდო და ყოფილა ესეთ შემთხვევა რომ უკვე ესეთი პროცესი შორწასული პროცესი 7 წლის 6 წლის 8 წლის რომელიც მანამდე ან უსახსრობის გამო ან რაღაც მიზეზების გამო ვერ მიხედეს და მოხდა თქვათ თქვენთან. რამდენად ეფექტური იქნება უკვე მათთან მუშაობა, იმიტომ რომ თქვენ ბძანეთ რომ დაბადებიდან სასრულელია და რა თქმა უნდა ნებისმიერ დაავადებას ჩანასახში და პრობლემა ჩანასახში ბევრად უფრო ადვილი მოსაგვარებელი და მოსაშორებელია, ვიდრე თქვათ უკვე შორსასული პროცესი როდესაც არის. ესეთ შემთხვევები თუ ქონიათ და თუ არის რამე შეღავათი. იცით რა, აი შედეგს ვეძახი და ჩვენ საქართველოში შედეგს ეძახიან სიარულს.
მიხვდით, ანუ ყველაზე სახელს შედეგ წეღან აღარ განმარტე, შედეგი არის სიარული, აი ყველას უნდა რომ თქვა მისი შვილი დადიოდეს, ნუ რაზე ალაპარაკი, ჩემი დიდი სურვილიც ეს არის, ყველა დადიოდეს და კონდეს გონებრივი მდგომარეობა შესაბამისი და მოყელებიც თქვა აქტიური და მეტყველებაც. Ეს არის შედეგი თუ ახალშობილობიდან დავიწყებთ, რა თქმა უნდა შედეგი აი იმ სრულფასოვან ბოლომდე სიარულამდე უფრო მეტია, მაგრამ 2-3 წლამდე რა თქმა უნდა 4 წლამდე მოტორული მოძრაობა, მოტორული საკითხი უფრო შეიძლება წამოყვეს, თუმცა ყოფილან ძალიან პაწაწინები და ვთქვათ არ მიგვიღია შედეგი და შეიძლება 2 წლიდან დაგვეწყო და ვთქვათ შედეგი ყოფილიყოს, ვთქვათ დაჯდომა, წამოდგომა, დამხმარე საშუალებლით სიარული. Დიდებშიც თუ ვთქვათ რაღაცა 7-8 წლის ვოიტა თერაპია კეთდება ყველა ასაკში. Უბრალოდ რას ითხოვს მშობელი და რა შედეგზე გვინდა გავიდეთ, ეს უკვე სხვა თემაა, იმიტომ რომ დიდებიც მოსულან შემდეგ ძალიან დიდი 12 წლის, 10 წლის, 13 წლის, მაგრამ რა თქმა უნდა იქ როცა ბავშვს აქვს მძიმე ფორმის თუნდაც ოთხივე კიდურის პრობლემა, იქ რა თქმა უნდა სიარული ცოტა რთული საკითხია, მაგრამ ის რომ ვოიტა თერაპია ამცირებს დაჭიმულობას და დუნე მდგომარეობა მოყავს ნორმისკენ, ეს არის ვოიტას მექანიზმი და ეს არის ვოიტას თერაპიის სწორედაც საფუძველი. ამიტომ აი იმ ბავშვს, რომელიც არის 12 წლის, შეიძლება ვთქვათ, ჯდომა გაუმჯობესოთ. Როგორ არა, მყავს სწორედაც რომ აი ეხლა რამდენიმე ბავშვი, რაღაც პერიოდი ვერ დადიოდნე, შეიძლება იქ გულყრა ქონდა, შეიძლება რაღაც მშობელმა ვერ მოახერხა ოჯახური პრობლემების გამო, მაგრამ ის რომ ვოიტა თერაპია ამცირებს დაჭიმულობას და ამ დაჭიმულობის შემცირებით ბავშვი უფრო თავისუფლად, თუნდაც თუ ესე იღებდა სათამაშოს ან საჭმელს, შეიძლება უფრო თავისუფლად დაიღოს, რა თქმა უნდა ეს არის. Ან შეღავაც ნებისმიერ შემთხვევაში. კი, შეღავაც ღებულობს, უბრალოდ აი შედეგს ჩვენ რას დავარქვეთ, ამ მშობელი რა შედეგისთვის ვუწოდებთ ამ სახელს შედეგს. Და ხშირად არის რომ ვოიტა თერაპიას თქვათ რაღაც ეტაპზე მივდივარ, თქვათ ბრუნავს, ხოხავს, წამოდგება ბავშვი და აი მერე ყველა დედას ეჩქარება და ხანდახარ არის რომ აი ამ სიჩქარის გამო ყავდა რამდენიმე პაციენტი, ეხლაც მახსოვს და გული მწყდება ხოლმე, რომ აი ამ სიჩქარის გამო შეიძლება აი შეწყვიტონ თერაპია და აი მერე სამწუხაროდ ვერ შეძლო დამოუკიდებელი გადაადგილება, თორე ნუ დამხმარე საშუალებებით რა თქმა უნდა ხშირად უფრო შეუძლიათ. Რა ინტენსივობით უნდა აი ამ თერაპიის ჩატარება? თქვენ თქვით დღეში რამოდენიმე? დიახ, დღეში რამოდენიმე. Ეს რა თქმა უნდა კლინიკის პირობებში შეუძლებელია, არა, დღის სტაციონარის შემთხვევაში შეუძლებელია დღეში რამოდენიმე? მაშინ იქ უნდა გადმოვიდეს. დიახ, ჩვენ მაგალითად ჩვენთან ცენტრში ორჯერ ვაკეთებთ დღეში, 2 საათის განსხვავებით, 2-3 საათი, ზოგი დილით იკეთებს, თქვა იქვე თუ ცხოვრობს, ან ურჩევნია და მე ერთ ხელ საღამოსობდის ორჯერ და შემდეგ უკვე სახში მიდის, მაგრამ ამიტომაც მე როგორც გვაქვს რეაბილიტაციო კურსი, ასევე სასწავლო კურსი. სასწავლო კურსითაც ისწავლობს და სახში მიდის და ვთქვათ 2 თვეში ერთხელ, 3 თვეში ერთხელ შეუძლია მოვიდეს, მე ვაფასებ ბავშვს და ნახულობ აბა რა შეიცვალა, რა დაიწყო ახალი და ახალ პოზიციებს ვთავაზობ მშობელს, რომელიც თავიდან იწყებს სწავლას, შემდეგაცე და ის მშობელი, რომელსაც უნდა რომ ვთქვათ ვოიტა თერაპია ესე სისტემატიურად აკეთოს, ამით ასე ვაკეთებთ ჩვენ. შედეგები სწორედაც რომ შეიძლება მშობლის სწავლა, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ვოიტა თერაპევტი ვერ გახდება, რა თქმა უნდა, კვალიფიციური მშობელი, მაგრამ მისი შვილისთვის რაც საჭიროა იმ წუთას, იმ მარტივ პოზიციებს ვასწავლით. Და მე კვირაში ერთხელ შეუძლია მოვიდეს და ნახოთ აბა რას აკეთებს, მე გავა ჩემთან ერთად აკეთებს, მეც ვაკეთებ თვითონაც აკეთებს, აბა შევასწოროთ ამას, ასე კი არა, აი მყავს რაიონში მაგალითად რაიონის ბავშვები, როგორ შეძლებენ ისინი ხო სიაროს. Ამიტომ ეს არის არაჩვეულებრივი ალტერნატივა იმისთვის, რომ ბავშვს კონდეს პლასტიკა შემცირებული, ანუ დაჭიმულობა, და მისი შვილისთვის ეს რეაბილიტაცია არ შეწყდეს და დანარჩენი რაიონებში არის ძალიან ბევრი ცენტრები, ვოიტა გააკეთოს სახში და ვთქვათ იმ ცენტრებში შეუძლია პროგრამით იქნება თუ თვითონ იქნება იაროს. მე ამის თავისუფლება აქვს. უბრალოდ ეს ვოიტა არის ძირეული, აი ძირი, როგორც გითხრათ, საბაზისო თერაპია, ასე წერია მის მასში, რომ საბაზისო თერაპია, რადგანაც თავის ტვინი,
თავის ტვინის ბრძანებით ხდება სხეულის ფიზიოლოგიური მოძრაობების განხორციელება. Და ამის საშუალება ჩვენ გვაქვს და მივცეთ ფიზიოლოგიური საშუალება და დანარჩენი აი ეს ვარჯიშების რეაბილიტაციური ღონისძიებები, რომელიც აბსოლუტურად ძალიან კარგად არის საქართველოში და ძალიან ბევრი ცენტრია და არაჩვეულებრივი სპეციალისტები გვყავს და იცით როგორ არის უცხოეთში ესეთი ცენტრები ლოკალურად ესე დიდი ცენტრები არ არის, უფრო საავადმყოფოში შედიხარ, იქ გაგიკეთებენ კვლევებს და მაინც უფრო ესეთი აი ევროპულ ქვეყნებში და ხა ტაილანდში და იმაში აქვთ ესე ცალკე დიდი ცენტრი იაპონიაში და ვოიტა თერაპია 36 ქვეყანაში გამოიყენება ძალიან აქტიურად, უბრალოდ ბავშვობიდან, ახალშობილობიდან ისინი აი პროფილაქტიკის მიზნით რო არ განვითარდეს და იმდენად ეს ბავშვები კარგად არიან, რომ ეს ვოიტა თერაპიას იკეთებდა თუ არა, ისიც არ აქვთ მომავალში დამახსოვრებული არც ოჯახ შეიძლება და სახელსაც არ უწოდებენ, აი ჩეხეთიდან ერთ-ერთი მშობელი მირეკავდა, მაჩვენა რომ ეს არის ვოიტა თერაპია, ჩემ შულსო თავის ტვინში სისხლის ჩაქცევა ჰქონდა, ანუ ჰემორაგიაო და ასე მითხრეს, რომ აქ მიაჭირე, იქ მიაჭირო და გამეცინა. მე ვთქვი, სახელი არ გითხრეს, მაგრამ არაო გამომიშვესო, რა ვიცი, სამი თვის არისო და ეხლა დაიწყო ხელის წამოღებაო და ეს მითხრეს, ეს აკეთეო. წარმოიდგინეთ, ანუ ისინი ზრუნავენ, რომ ჰქონდა პრობლემა და თავიდანვე აღმოფხვრან და ის ბავშვი უკვე დღეს დარბის. ის ჰემპარეზი განვითარდა და ანუ თანამოსახელე მხრის დაზიანება და ჩემი მიზანიც არის, რომ როგორმე ახალშობილობიდან მივაწვდინოთ მშობლებს იქნება. ძალიან ხშირად აი Facebook ჯგუფებია შექმნილი და კიდე რა არის მშობლების აი წეღან რომ მკითხეთ. ანუ ჩემი შვილი ამას აგრო დასვამს დედა კითხვას, რომ ჩემი შვილი არ ბრუნდება, არის თქვა 11 თვის, არ ზის. ძალიან ხშირად არის, რომ თავს იწონებენ მშობლები, რომ ჩემი შვილი 5 თვის წამოდგა, ჩემი შვილი 10 თვის. ძალიან წუხარ ხოლმე, ბევრჯერ მომხვედრია თვალში, რომ ის კი არა რომ ურჩიოთ რამე, რაღაცა თავმოწონების ის მოდის მშობლებისგან და მე მგონი ცოტა მეტი ლოიალობა გვინდა. არც ის შევაშინოთ ძალიან, რომ შენი შვილი ვერაფერს ვერ იზამს, არც ჩემი მხრიდან, როგორც ექიმური თვალსაზრისით ამის თქმა, რომ შენი შვილი ან ვერ ივლის, ვერ გააკეთებს, ან ირბეს 100%-იანი ვთქვათ და აი ყველაფერი კარგად იქნება. Amis tkmat sashi, ai miuqvet reabilitatsias, miuqvet protses, miviqebt amas, miuqvebit amas da qopheri kargat ikneba, ratkma unda, uplisnebit ese rtulia diagnozebtan brzola, magram tavaria imedi da ragatsa ne miqvars es sitqva da mjera ro qopheri kargat unda iqos. Da, e ca aris ertete, ai psihologiuri momente, zogadat problemis miugebloba, daodebis miugebloba, stigma, rot, cu atât este bauși, sșirat malaven, malavdnen, sahși, rom argai oana tratarda e ținat, radaz argam hotari ojahi, dacin vis obiecti. Și izrava im din atarz da sinian, am dat mazgonia, roda sinian, magram, scoutis, თვალი გაორბის ადამიანს, თქო რაღაც უცნაურობისკენ ხო, როდესაც ხედავს ამჩნევს, ზოგი ეკითხება, ზოგი უტაქტოდ ეკითხება ძალიან, ან ერევა მის საქმეში და აი ერთი მომენტია, რომ თვითონ მშობელს როდესაც ეცოდება ეს ბავშვი და ვაიშე საწყალოებნება და შერაგეშველება და შეუბედურო, ან მერა უბედური ვარ, სულ რომ გონება კონდეს, გონებრივი პრობლემები კონდეს ამ ბავშვს, აი მაშინ მართლა ცოდოა, იმიტომ რომ მას ძალიან ჭირდება შეძახილი, რომ შენ ჩემთვის ანგელოზი ხარ და მე შენ მიყვარხარ და შენ შეძლებ, შენ შეგიძლია. ეს როგორც მშობლისგან არის საჭირო, ისე თვითონ ადამიანში, რომ მე გამომივა უფლისწყალობით, რა თქმა უნდა, ხა აბსოლუტურად ღმერთის გარეშე ბეწვი არ ჩამოვარდება, როგორც სახარებაში წერია და ჩვენ მაგაზე ეგ თავისთავად იგულისხმება, მაგრამ ადამიანი აი ორი შემთხვევა რო ავიღოთ, ერთი რომელსაც ხელი აქვს ჩაქნეული და მეორე რომელიც ყოჩაღობს და იბრძვის, რა თქმა უნდა მეორე გადარჩება და მეორე გაიმარჯვებს, იმიტომ რომ ეს ხელის ჩაქნება თავისთავად ნიშნავს უკვე რეგრესიას და უკან უკან წასვლას და ეს არის ადამიანის არჩევანი ხო ამ შემთხვევაში, რომ როგორ მიუდგე, დაავადება იქნება თუ დიაგნოზი იქნება თუ რაც იქნება და ძალიან ხშირად რომ აიშე საწყალო, აიშე უბედურო და ეს ბავშვს ხო ესმის, სულს ყველაფერი ესმის, არაცნობებს ესმის და ის უკვე რაღაცნაირად იჩაგრება. აი მშობლებთან თუ მუშაობთ, თუ მუშაობენ საერთოდ ფსიქოლოგები, თუ ყავთ ფსიქოლოგი, ვინც
Ai am sorat diagnozis mihebași taihmareba. Ratkmanda, saciru auțile, vlad, coela cencim și obleptan, psihologis mușauba. Da, ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თვითონ მშობლებს უნდა ვასწავლოთ, რომ ერე მშობლებმა ამ ბავშვებს ასწავლონ. Და მე ყოველთვის ვესაუბრები და ხო მიხვდით რაღაც შეიძლება ჩემგან მიიღოს, ან ვიღაცისგან მიიღოს, ან ჩემგან არ მიიღოს, სხვა ვიღაცისგან მიიღოს, ყოველთვის მშობლებს ვეუბნები, რომ ეს რაც გაქვთ და რა პრობლემაც აქ ამ ბავშვს, ამის სირცხვილი შეუძლებელია, თუ თქვა დაზიანების ან ტრამვის მერე მოხდა მისი ასეთ მდგომარეობაში მიყვანა, ის არ არის სირცხვილი და ვთქვათ ბავშვობიდან თუ ეს პრობლემა, ეს ძალიან მტკივნეული საკითხი. Ეს არის ძალიან მტკივნეული, ძალიან რთული მშობლებისთვის და ძალიან ძნელად მისაღები, მაგრამ ეხლა უფრო დედებს ძალიან უჭირთ და ერთი მშობლისგან მინდა ამას ყველას უყვები, აი ყველა მშობელს ახალ მოსულს, რომ ერთი მშობლისგან ვისწავლე ესეთი წინადადება და მინდა გითხრათ ძალიან საჭირო და ძალიან მნიშვნელოვანი, რომ როგორც შენ წარუდგენ შენ შვილს, შენ ქმარს, შენ დედას, შენ დედამთილს, შენ ოჯახს და საზოგადოებას, ისე მიიღებს ყველა შენ შვილს. Აი სულ ვეუბნები, შენ უნდა იყო ძლიერი, შენ უნდა იყო მაგარი, შენ უნდა გინდოდეს, იმიტომ რომ შენ ხარ დედა. Და დედაზე მეტად, ეხლა მამებს ნუ ეწყინებათ, რა ვქნავ, მიხვდით, ანუ მამების საწყენად არ ვამბობ. Რა თქმა უნდა, ეს მამები კიდე დედებს უნდა ზურგს უნდა უმაგრებდნენ და გადაფარებულები უნდა იყვნენ აი ესე ფარად. Როგორც დედა წარადგენს და არ ივიშვიშებს, უი მე შესაწყალო, როგორც კი დედა ეძახის, შესაცოდავ არ შეგიძლია, აი მე რასაში აუცილებლად ბავშვს ეს ყველაფერი მო. Მე კიდევ ვეუბნები, შენ უნდა იყო ძლიერი და როგორც შენ წარუდგენ, ამას ასე მიიღებს საზოგადოება. Მე ასე ეს წინადადება იმ დედის, რომელსაც უკვე დიდი შვილი ყავს 14 წლის, აი თითქოს გამომადგა და მშობლებს ძალიან ბევრ რამეს ვსწავლობ, ძალიან ბევრ რამეს, რომ შემდეგ მშობელს მივეხმარო და რა თქმა უნდა ფსიქოლოგები და საერთოდ ფსიქოლოგიური თანადგომა. Ეს არის ერთ-ერთი, რაც მე თუ მკითხავთ მარტო მკურნალობა, ეს ფიზიკი, ექიმური და სამედიცინო ცალკეა, მაგრამ ეს უნდა იყოს აი შემოგარსულივით, რომ გვერდზე დაუდგეთ ექიმის სიტყვას, რაღაცა ადამიანის სიტყვას, ერთმანეთის, მე იქ რომ მოდიან ერთმანეთს როცა ნახულობენ, რაღაცა მარტო აღარ არიან თითქოს, აი ვეუბნები, მარტო შენ არ ხარ, როცა მარტო ხარ, მაშინ რთულია, მაგრამ როცა შენი მსგავსა აქვს პრობლემა, ნუ რა ვქნათ? Როცა უხსნით ამას, აუხსნით მართლა, შეგეკითხებიან ხოლმე. Ასე რომ ფსიქოლოგებთან მუშაობა ძალიან მნიშვნელოვანია. ეგა სხვა შეიძლება იოანე კონსტანტელი ამბობს ესეთ რამეს, რომ ესეთ ადამიანებს ღმერთი ბოლო საფარველს აძლევს, რომ მათი სულის დასაცავათო, რომ არ დაიმსხვრესო, რომ ის ფიზიკური ჯანმრთელობის არ ქონა მისი გადარჩენის, სულის გადარჩენის საშუალებაო. ეს შეიძლება რთული გასაგები იყოს, თქვათ, მატერიალიზებული დღეს აი ამ ყოფაში მყოფი ადამიანისთვის, იმიტომ რომ ამ ყოფაში წარმატება არის მთავარი და რაღაცა ხელფასი, თანამდებობა და რა ვიცი, სადღაც წასვლა და სწავლა და ამ დროს, თქვათ, როდესაც არის აი ეს ოცნებები, რაც შეიძლება მშობლებს ჰქონდეთ, რომ შვილი ესეთი იქნება, ეს და უცბად ყავს ესეთი, ფრუსტრაცია აქვს, ხო, იმედგაცრუება და ამ დროს ვინ იცის, ეს არის ის, ვინც მათ გადასარჩენად მოვიდა, მათ გასაადამიანებლად მოვიდა. ესეთი ადამიანები არიან პირობითად თვითონ ჯანმრთელებისთვის მაშველი რგოლი. ესეთი ადამიანები არიან ის, ვინც გაძლევს სითბოს, სიყვარულს, ვინც უპირობოს სხვათა შორის, არაფერი მას შენგან არ უნდა. საოცარი ძალა მოდის მაგად. აი ბევრჯერ უკითხიათ, რომ აი ისე მიყვარს სულ ყველა, აი რაღაც სხვა რაღაცა აქვთ, აი რომელიც ამას ვერ მიხვდება ადამიანები ესე ჯობია. იგივე ისეთი შემწყნარებელი ხდები, ისეთი მეტად შეგიძლია გაიგოს ხვისი გაჭირვება, როდესაც ესეთ ადამიანთან გაქვს ურთიერთობა და მისი ეს უპირობო სიყვარული და სიკეთით სავსე თვალები, იმიტომ რომ თითქოს მათ ბოროტების უნარიც არ აქვთ, არ შეუძლიათ ამ არჩევანს ვერ აკეთებენ. ეს მართლა საოცრება და ერთ-ერთმა მონაზონმა ესეთი რამე თქვა, რომ ესეთი ადამიანებით გადარჩება კაცობრიობაო. ანუ ერთ-ერთი საშუალება. თითქოს დარტყმას იღებს თავის თავზე ეს ადამიანი.
და არის როგორც ანგელოზი. Angelozi sigeti tsavse. Ratkma unda mesmis rom es sheizleba adamianistvis, chota ise zhverdes, ragats chota gaugebari iqos materialistis qoristvis, magram visats gmertis tsams is mixteba da gaiges akhameras vambob. Ki usaqvarlesebi. Usaqvarlesebi, utfilesebi da ravitsi memgoni im Arată ogea și clasi, sunt sedate să te bauși. E ca absolut de sfoa atmosferă. Mă maxo sertet scola și o vreo diagnoză, că tu uite, în bauși racunda, zelenul ce da se arule, zogia, autrelul va sabra lebda, zogia, atra sa arata. Da, ce de vodă ori avargeni, în bauși, ce da sa aulat suge, da. Da, să ne bazăm. Clasa e o morigeobă, vin mogi de bdahelsta, trebuie să vin gai oanda gare, vin da sunt da scamze, da ise uptil de voden. Pice, vi ste gogovic, am burtier, mă hotro, da, ragața, da. Mă și picrob, da, ești tu, am adamien, eps, ugura, da, adamien, uri, gamusta, ce bare bule, octro, și uzliet, gaci, rubus, da, ahmaro. Da, ragața, ragața, piroele, aris, albat, mireba, realobis, romireb, mere, ireb, da, Madlieri, chiar tu arigev, și pota, su maduri, chiar su ragața, navit, uțul nebda, amit, navit, imistui sa sudea, da, ima da mi-a imistui sa suisa ce sac. A când am gaum din real, bat, tkveni, es multidisciplinarul, ici gupine, am duela ca giro, este ce am trăit și romle, bat, elam imartul, bat, imușa, este că ide verti și echitoam, acu se ca. Deci, în gada ce m-am înlăsat, am tăiat, cu un razris, că dacă am medicament, e putin tu acus ca și le am terapie, sunt raime tipice, sunt cu tarse, cu sahara, nu, homeoterapie, în rumelic, vigasist, tu mi se rebe, vigasist, mi urebele, se tot am sam garoși, ar dicotomi, ar agața sire, ar agața sarire, ar agața mâna daim cu dros tau, ar daim cu dros arse, cu sahara, ședegebi, monetse mi-au zis de apuț nevoli. Eseț, tu asta cine îți rămâi cu smaiți, angerev tanare. Ai tu ori raime, antenare, ulan, raime sa șoală, bebi, romești, kven taner tataris. Icitra, mi magalitat arasdros, mșobleps, arveți în angle de vidare, atcum da neurologis competenția și arvicerevi, arți pediatris. Într-o are paciente, nu se te saci roba preparate, tundați epilepsie și mtroași, tundați hoada sau mineraluri, tulis dar rovistros. Nu, și la teți uți o de pentru că ați scris mimuc țevis ca macti urebel preparat eps. Ițit mai înți șeți leba și vurci o magalitate, rațme tuiton paciente pteam conia practica și homeopatiuri să șoale bebe, dar să-ți Europa și sac mă aut cargati reneben. Și ele va homeopatia gamoi renon, romăsat conia ce în paciente ta nertat, aia voi da sta nertat. Ședegebi, da, tundați metrole bistros, ai nerțuiți de nisos, sunt că sistemul romel zaliam nici nu e lovnat, dar și la dazia nebulia, da, zaliam pe probleme, bim, o am sasut că sistemul zrat gana distres sindromi conda, cu atât ca și obilobi sperioci, homeopatia, da, are preparate, mirat că m-au dat cu atât minerale, bi, romel să ții hene benise, da, sunt nici nu avem, cu atât te-ai zis concepția hiem, tu ca te omega sami, omega ecosi, magram esu pro, care gata să-ți spete ea echimis, magram ce mirce avit, homeopatia, sme urce, urat gândați, Europa și ți alien activ, urat gamo i reneben, da, voi da să-i tăi în centru și ea se vei mindea tu aro, aris osteopatia, eseți araris, tu ca clasicuri medicina, da, ți-o este sceptic urat tu ureben, magram voi da terapia asta în tătari, osteopatia, s-ar zis, se vei reabilitați uri, mimartuleba, omelit am baușeps, ძალიან კარგად ეხმარება და წინსვლისთვის და შედეგებისთვის ხელს უწყობს. Საკმაოდ კომპეტენტური ოსტეოპათის ასოციაციის პრეზიდენტია ჩვენთან ქალბატონ მარიამი და რომელიც ეს ერთობლივად ვაჯამებთ. ესეც ესეთი მანუალურ სადავად, აი ვერც ავხსნი, იმიტომ რომ ჩემი კომპეტენცია ანუ წარმოიდგინეთ ხელით შეხებით მანიცის ეს თავისი მიმართულება, აბსოლუტურად ხელით არანაირი აპარატურით. Ეს საკმაოდ ესეც გამოს ესეც ევროპაშიც და ამერიკაშიც ძალიან ფართოდ გამოიყენება.
Atunci, ești atunci medicina, ești tradițiul, dar tradițiul e zogi tradițiul se zahistorie, psenareul, balaheul, zogi pericit. Magasara tradițiul se zahistorie, magasara cum se omara. Poate să-și orive gama i rene. Am baușe ptan, s-ar tot alperi individualuri. Ești baușe, ar arăt ca ori diagnozi, ori baușe, ele erti de agive diagnozi condes. Magram, anu midgom, anu da avigot erti rogorc individi, da am individze, unde mova argot qvela peri, voit a ikneba, sqva terapia ikneba, vargishi ikneba, cenareuli ikneba, homeopatia ikneba, ragaca marushoos, tvkat ik cenareuli dzveli, dzvelat chveni tsinat prebkom iqenebdnen am balaheul preparatebs, anu ami es erti pacienti unda ganvikhlot rogorc individi, da ara ise dashtampulat, amaz es ase gatserilat, me ase verudgeb, imito ro erti da igive diagnoz khandakhan absolut urat sheileba iman ragatsa shezlos iman vera da am dros sheileba im meorem romlats ver shezlo imas qvelaperi gauketet vtkvat imito ro imis twins sva shesadzlebloba ak imis khostan plus twintan ertat plus სხვადასხვა საშუალებები, რომლითაც ვეხმარებით. Ну, რა თქმა უნდა, მეიცით, მე გეიცით რა არის, მეც ვფიქრობ, რომ ეს კატეგორიულობა, რა თქმა უნდა, ხა, როდესაც მეცნიერება შე ადამიანი, მან იცის, რომ ფარმაკოთერაპია დღეს არის წამყვანი, ყველა შემთხვევაში უფრო სწრაფი, უფრო ეფექტური, მაგრამ ბევრი გვერდით გააჩნია რა შეთ. შეიძლება კონდეს, შეიძლება არ კონდეს და მართლა ძალიან ინდივიდუალურია და ალბათ მშობელს ძალიან დიდი ძალისხმევა ჭირდება, უნდა გაერკვეს, უნდა ისწავლოს, უნდა მასთან ერთად გაიზარდოს, ან ბავშვთან ერთად, ეს არ არის მარტივი, მაგრამ ეს არის ის, რაც ვთქვათ, არის ამჯერად მოცემულობა და ყოველთვის არის გამოსავალი. Არ არსებობს მდგომარეობა, სადაც არ იქნება გამოსავალი. Ჩვენი გადაცემა დასრულდა, მე მინდა წარმატებები გისურვოთ, გისურვოთ, რა ვიცი, დიდი ხანია თქვენ გინდათ რომ ეს რაღაც ფართი ქონდეთ, მე მგონი უკვე ეს დრო დადგა რო გექნებათ ეს ყველაფერი. იმედია, იმედია. რა თქმა უნდა და ბევრი წარმატებული შემთხვევა და რაც ნაკლებ ადამიანს ექნება საერთოდ პრობლემა მით უკეთესია, მაგრამ ეს ცხოვრება ესეთია. წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა მოწვევისთვის. Მე ვისურვებ რომ რაც შეიძლება ბევრი ჯანმრთელი ახალშობილი ყოლოდეს საქართველოს და ვთქვათ ეს თუნდაც ვოიდა თერაპია ძალიან ცოტას დასჭირებოდეს, მაგრამ თუ დასჭირდება ყველაფერი მაქსიმალურად ყოფილიყოს შედეგიანი. დიდი მადლობა მოწვევისთვის. დიდი მადლობა. მე კი შეგახსენებთ, რომ დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარი იყო ექიმი ვოიდა თერაპევტი და სპორტული მედიცინის სპეციალისტი ქალბატონი ეკა ყურაშვილი. Კარგად ბრძანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე.